ლევანდელი წელი დიდი კომპოზიტორის ვოლფგანგ ამადეუს მოცარტის საიუბილეოა, რადგან მისი დაბადებიდან 265 წელი გავიდა. ხატვარმა და დიზაინერმა ჰადი კარინმა კი მისი პორტრეტის გაცოცხლება გადაწყვიტა. ამ ხატვარზე ადრეც არაერთხელ გიამბეთ, როცა მან ბეთჰოვენის, შოპენის, ბახისა და რომელიმე სხვა კიდევ დიდი კომპოზიტორის პორტრეტი გააცოცხლა. აი ასე გამოიყურება მის მიერ აღდგენილი მოცარტის სახე, დავაკვირდეთ როგორია იგი. მოცარტის გარეგნობის შესახებ რამდენიმე პორტრეტი და აღწერა გვაქვს შემორჩენილი და მოცარტის მეუღლე კონსტანცა ამ ორ პორტრეტს ენდობოდა ყველაზე მეტად, რომელსაც ახლა ხედავთ. თუმცა ორივე მათგანი კომპოზიტორის გარდაცვალებიდან დაახლოებით 30 წლის შემდეგაა შესრულებული. შემორჩენილია მისი გარდაცვალების ნიღაბიც, რომელიც ფაქტორმა ცოცხალი ადამიანის პორტრეტის შესაქმნელად საჭიროდ არ მიიჩნია. თვითონ მოცარტის დროს შესრულებული პორტრეტებიდან კი მხატვარმა აი ამ სამზე გააკეთა არჩევანი, რადგან მოცარტის მეგობრებისა და ოჯახის წევრების ჩანაწერებით ყველაზე მეტად ეს პორტრეტები გამოსცემდნენ სინამდვილეს. ესე იგი, 14 წლის მოცარტი, რომელიც პორტრეტის შექმნისას ავადი იყო, 1789 წელს შექმნილი დრეზდენში შესრულებული ჩანახატი და ეს საოჯახო პორტრეტი მამასთან, კომპოზიტორ ლეოპოლდ მოცარტთან, დასა და გარდაცვლილი დედის სურათთან. ანუ უკვე ეს სამი პორტრეტია კიდე. ძალიან საინტერესოა მოცარტის სიტყვიერი აღწერაც. დაბალი, ფერმკრთალი, ცისფერთვალება გარეგნულად არაფრით გამორჩეული. თითქმის ყველა ახასიათებდა მას. მისი დაგეაბობდა ყველა პორტრეტი განსხვავებულია, თუმცა ყველა მათგანი რაღაცით გავს ჩემს ძმასო. თვითონ მხატვარი ჰადი კარემი კი ამბობს: აბა მიდით და აღწერეთ თქვენი მეგობარი ისე, რომ მის ფოტოს არ დახეთოთ. აღმოაჩენთ, რომ ძალიან ზედაპირული ფაქტები თქვით. ამიტომაც ადამიანის გარეგნობის ზუსტი გადმოცემა ასეთი რთული. დანაბილებით, რა თქმა უნდა, არავინ იცის, რამდენად გავს ეს პორტრეტი რეალურ მოცარტს, თუმცა ხელოვნური ინტელექტის მქონე ტექნოლოგიების გამოყენებითა და ისტორიული მონაცემების შესწავლით ჩვენ რაღაც დონეზე მაინც აღვადგენთ დაკარგულ ისტორიას და მოცარტის პორტრეტიც ამის მაგალითი. ყველა საინტერესო ამბის ენახავად გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი და ასევე კომენტარებში არ დაგავიწყდეთ დაწეროთ კიდევ რა თემაზე გავაკეთო ვიდეო.